მოგესალმებით ყველას. თქვენ ახლა უყურებთ ვიდეოს კომიქსები TV-ს არხიდან და დღეს მე ვისაუბრებ Flash-ის მეოთხე სეზონის მე-12 ეპიზოდზე და განვიხილავ საინტერესო ფაქტებს ეპიზოდიდან. მოდი დავიწყოთ. ეპიზოდი დაიწყო ჯოს და სესილის საუბარით. როგორც წინა ვიდეოში ვთქვი, სესილმა ძალები შეიძინა და ეს არის სხვისი ფიქრების კითხვა. და ეხლა ახსნით, როგორ შეიძინა მან ეს ძალები. როგორც ქეითლინმა თქვა, მან ეს ძალები შესაძლოა პირველი კატალიზატორი საფეთქებისას შეიძინა. და ეს იმას ნიშნავს, რომ მისი შვილი, რომელიც აღმოჩნდა, რომ გოგონა იქნება, არ არის მეტაადამიანი და მას ეს ძალები ბავშვის დაბადებამდე ექნება. მე ვფიქრობ, რომ სესილის ძალებს გამოიყენებენ მოაზროვნის დამარცხებისათვის. ეხლა კი ფაქტი. აირისის სიკვდილის სასაცილო სცენა ლეგოს სამყაროში. გულისხმობ ამ მომენტს, როდესაც პატარა სისკო და რალფი ჩავლენ დროის გასაყვანად ლეგოს ქალაქში, ინფანტინოს ქუჩაზე, სადაც აირისის მოკვლა სცადა სავიტარმა. ეს ძალიან სასაცილო იყო და უცნაურია, რომ რალფმა ამ ყველაფრის შესახებ ჯერაც კი არ იცოდა არაფერი. ჩვენ უკვე ვიცით, რომ სესილმა ეს ძალები შეიძინა დროებით. შემდეგ რიგში არის აირისი და ძალიან მაინტერესებს, თუ როდის შეიძენს ის ძალებს და როგორ. სესილს შეუძლია ნებისმიერი ადამიანის ფიქრების აკითხვა, რაც მისთვის ძალიან სახალისოა. ის იტყვის, რომ არ იყო არც იმ ავტობუსზე, არც უცხოპლანეტელების მიერ არ ყოფილა გატაცებული ექსპერიმენტად და არც მაგიურ ტოტემს არ შეხებია, რაც ლეგენდების ტელესერიალს გულისხმობს. და ამასთანავე ამ ეპიზოდში ბევრი სხვა ტელესერიალი და მულტფილმებიც ახსენეს, როგორებიცაა პოკემონი. შემდეგი ფაქტი. სესილის და ჯოს ბავშვი არ იქნება არც მეტაადამიანი და თან ბიჭი არ იქნება, რაც მიგონიშნებს, რომ შესაძლებელია ის უცხო გოგო იყოს მომავლიდან. მითხარით კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ. მე მაინც მგონია, რომ ის ბარის შვილი იქნება. ცუდია, რომ დანიელ ვესტი არ გამოჩნდება Flash-ის ტელესერიალში, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯოს მხოლოდ ერთი ჩქაროსანი შვილი ეყოლება, ესეც უოლი. ვოლიზე ბევრი ამბობდით, რომ ლეგენდებს უარცდება და მეც გეთანხმებით. უკვე საკმარისი მეტი მტკიცებულება იყო მაგ თეორიაზე. თვითონ ლეგენდები იწყება 13 თებერვალს და მეც თქვენსავით მოუთმენლად ველოდები, როდის გამოვა, რომ ვუყურო, რადგან ძალიან საინტერესო ტელესერიალია. Flash-ის ტელესერიალს ბევრად ჯობია, მე თუ მკითხავთ, რადგან უფრო საინტერესოა და ხშირად უწევთ დროში მოგზაურობა. შემდეგი ფაქტი. ბარი და გოლდბერგი. ბარი შეეცდება გოლდბერგის დახმარებას დამნაშავის პოვნით. მართალია, დამნაშავე ჩადენილი დანაშაულს არ აღიარებს და თანმტკიცებულებასაც ვერ იპოვნიან, მაგრამ ბარი ეპიზოდის ბოლოში მას თავისი სისწრაფით მაინც გაიყვანს ციხიდან და ჩინეთში დატოვებს. მე მგონია, რომ გოლდბერგი ისევ დაბრუნდება Flash-ის ტელესერიალში სეზონის ბოლოში. თან მან უკვე იცის Flash-ის ვინაობა და არა მარტო მან, Warden-მაც იცის მისი ვინაობა და Warden-ზე ვიდეოს ბოლოში ვისაუბრებ, თუ რა მოხდება. ეხლა კი გავაგრძელოთ. შემდეგი ფაქტი. გაიცანით Dwarf Star-ი. მე ვამბობდი წინა ვიდეოში, რომ მას გარდა იარაღისა რაღაც სხვა ძალებიც გააჩნდა. ის კომიქსებში მექანიკურ ქამარს იყენებდა, რითიც ის აპატარავებდა ხალხს და სხვადასხვა ნივთებსაც. მან მოიპარა დვორფსტარის ტექნოლოგია და შემდეგ მიიღო ძალები ავტობუსში ყოფნისას. ანუ შავი მატერიის და დვორფსტარის, ანუ ჯუჯავარსკვლავის შეერთებით, მან შეიძინა ძალები, რითიც ის აპატარავებს ნებისმიერ სხეულს ან საგანს და ისევ ადიდებს. და ეს მომენტი, სადაც მან შენობა დააპატარავა და ჩაიდო ჯიბეში, ძალიან წააგავდა ენთმენის და ვასპის ტრეილერს, სადაც ჰენკ პიმი თავის შენობას დააპატარავებს და ჩემოდნად აქცევს. მას გააჩნია ძალიან განსაკუთრებული ძალები, მაგრამ ის მას მხოლოდ კოლექციისთვის იყენებს. ის უბრალოდ დააპატარავებს ნივთებს ან სხეულებს, მაგალითად ცხოველს ან ადამიანსაც და შემდეგ თავის სახლში ინახავს, ყავს დამწყვდეული. შემდეგი ფაქტი. ბარი ვორდენის წინააღმდეგ. როგორც ჩანს, ბარი, სადგან ახალი იყო ციხეში, ორმა გადაკონტროლებდნენ და საიდუმლო კამერა დაუყენეს მას საკანთან. ვორდენი გაიგებს, რომ ბარი Flash-ია და მას მოწამლავს პუდინგით. შემდეგი ფაქტიც მოახლოვდა. ვორდენი თურმე აგროვებდა მეტაადამიანებს, რომელთაც ყიდდა Black Smiths. ეხლა კი დავფიქრდეთ. ვორდენმა იცის, რომ ბარი Flash-ია. ეს ხომ იმას ნიშნავს, რომ მას შეუძლია ჩაუსვარს ბარი და გათქვას მისი საიდუმლო. თან ის ბარის ვერ იტანს. ნეტა რა მოხდება მომავალ ეპიზოდებში ძალიან მაინტერესებს. შემდეგი ეპიზოდი იქნება ციხიდან გაქცევა. და თუ გსურთ, რომ გავაკეთო შემდეგი ეპიზოდის, ანუ მე-4 სეზონის მე-13 ეპიზოდის პრომოს განხილვა, მაშინ აიყვანეთ ეს ვიდეო 80 ლაიქსა და გავაკეთებ. ასევე შეგიძლიათ კითხვებიც დასვათ. შემდეგი ვიდეო იქნება ენთმენის ახალ ფილმზე, სახელად ენთმენი და ვასპი. და იმედია, მოგეწონებათ ტრეილერის განხილვა. და იმედი არის, მე მალე გნახავთ ახალ ვიდეოში. Walking alone, the streets are empty. The only thing I can see is my own silhouette. I'm getting stronger, step by step. The clock is ticking, but there's no time for regrets. I've been flying from town to town.